ქართული კომპანიების აქციების საფონდო ბირჟაზე პარლამენტის მიერ უცხოური აგენტების შესახებ კანონის მიღების შემდეგ ეცემა. ამის შესახებ უმსხვილესი ქართული ბიზნეს პორტალი BMG იტყობინება. ლონდონის საფონდო ბირჟაზე სესიის გახსნის შემდეგ საქართველოს ბანკის აქციების ფასი 12%-ით დაეცა, TBC ბანკის ჯგუფის 11%-ით, ხოლო საქართველოს კაპიტალის აქციები დაახლოებით 7.5%-ით შემცირდა. ამერიკის შეერთებული შტატების სენატორები აცხადებენ, ქართული დემოკრატიისთვის შავი დღეა. ეთობლივ განცხადებაში 11 სენატორი ქართული ოცნების მიერ მიღებულ კანონს რუსული სტილის კანონს უწოდებენ, რომელიც გამოყენებული იქნება არა მხოლოდ სიტყვის თავისუფლების შესაზღუდად, არამედ ასევე ხელს შეუშლის საქართველოში დემოკრატიის განვითარებას. ეს შავი დღეა საქართველოს დემოკრატიისთვის. ჩვენ ღრმად იმედგაცრუებულნი ვართ საქართველოს პარლამენტის მიერ უცხოეთის აგენტების შესახებ რუსული სტილის კანონ პროექტის მიღების გამო. ეს კინჯის კრა ასობით ათასი ქართველის ნებას ეწინააღმდეგებოდა, რომლებიც აგრძელებენ მშვიდობიან პროტესტს კანონმდებლობის წინააღმდეგ, რომელიც გამოყენებული იქნება არა მხოლოდ სიტყვის თავისუფლების შესაზღუდად, არამედ ასევე ხელს შეუშლის დემოკრატიის განვითარებას საქართველოში. რუსული კრემლი უცხოური აგენტების შესახებ კანონთან დაკავშირებით დასავლეთის პოზიციას საქართველოს შიდა საქმეებში ჩარევად მიიჩნევს. შესაბამისი განცხადება რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტის პრესმდივანმა დიმიტრი პესკოვმა გააკეთა. ერთი მხრივ ჩვენ ვაცხადებთ საქართველოს ხელმძღვანელობის მტკიცე სურვილს დააზღვიოს თავისი ქვეყანა მის შიდა საქმეებში და უფარავი ჩარევისგან. ფაქტობრივად ისე, როგორც ამას მსოფლიოს ქვეყნების დიდი უმრავლესობა აკეთებს. მეორე მხრივ ჩვენ კვლავ ვხედავთ გარედან საქართველოს შიდა საქმეებში არადეკლარირებულ ჩარევას, განაცხადა პესკოვმა. საქართველოს წინააღმდეგ საქციების მუქარიც კი გვესმის, თუ ისინი ამა თუ იმ კანონს მიიღებენ. რა არის ეს, თუ არა პირდაპირი ჩარევა საქართველოს შიდა საქმეებში, თქვა პესკოვმა. პესკოვმა ასევე დასძინა, რომ დასავლეთისგან განსხვავებით კრემლს არანაირად არ სურს ჩარევა საქართველოში შექმნილ ვითარებაში.